Ასვის მინისტრ თინახიდაშელს იმედიაქვს, რომ 2015 წლის ბოლოს საქართველოს საბოლოო დოკუმენტს რეალურად მიიღებს. გარემოს დაცვის მინისტრი გიგრალა გულაშვილიკი მიიჩნევს, რომ საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაცია უახლოესი მომავლის პერსპექტივაა. ჩვენ ძალიან იმედიანად ვართ განწყობილი, ვინაიდან პრაქტიკულად არც ერთი განსხვავებული მოსაზრება არ მოგვისმენია იმისგან, რომ საქართველოს ესექსი თუ იყო ძალიან წარმატებული. 2015 წლის ბოლო ეს იქნება ის ეტაპი, როდესაც დამთავრდება მოლაპარაკებები და საუბრები ამ თემებზე და რეალურად ჩვენ მივიღებთ საბოლოო დოკუმენტს. მე მგონია, რომ ის დანაპირები, ის მოლოდინი, რაც დაკავშირდება ვიზის ლიბერალიზაციის რეჟიმს, არის ხელის გაწვდენის მანძილზე ძალიან ახლოს.